მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელსაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა ასეთ თემაზე: როგორ გრძნობთ თავს სხვადასხვა სფეროში? ეს სფეროებია: პირადი ურთიერთობის სფერო, კარიერა, ფინანსები, სამსახური, ყოველდღიური საქმიანობა, თქვენი ჩანაფიქრი, თუნდაც აი ამ ჩანაფიქრზე ფიქრი და ამ ჩანაფიქრის ასრულება და შესრულება, განხორციელება. თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის ტარო, ორი სახის ტარო, ეს არის ოშო ძენ ტარო და ტარო რაიდერი. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ტაროს. ესე იგი, როგორ გრძნობთ თავს სხვადასხვა სფეროში? ცხოვრებისეულ სხვადასხვა სფეროში, აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, თქვენზე რეზონირდეს. შეიძლება უცბად ისეთი რაღაც პროგნოზი წამოვიდეს ტაროდან, რომ აი მერე საქმე-საქმეზე რომ მიდგეს, გაგახსენდებათ. გაგახსენდებათ, რომ აი ოდესღაც აი ამ ვიდეოში რომ აი ეს მოვისმინე, აი ახლა ის ხდება ჩემს ცხოვრებაში. ასე რომ დარჩით, მომისმინეთ, მიყურეთ. ტარო გვეხმარება ჩვენ, გვაფრთხილებს წინასწარ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ, როგორ გრძნობთ თავს სხვადასხვა სფეროში. როგორ გრძნობთ თავს სხვადასხვა სფეროში. საუბარია ცხოვრებისეულ სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა სფეროებზე. პირველი ვარიანტისთვის ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობის სფერო. მოდით ვნახოთ აბა როგორ ხედავს, როგორ გრძნობთ თავს თქვენ პირად ურთიერთობაში. აი ეხლა პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის არ მიკვირს, რომ ასე იწყება, არ მიკვირს, ეს არის ტრანსფორმაცია, რაღაცა მთავრდება ერთი პერიოდი, აი ამ სფეროში თქვენთვის და რაღაცა იწყება. რაღაცა მტკივნეული დასასრულია. თქვენ აი ამ დასასრულით რაღაცას იგებთ, რაღაცა შეიძლება ითქვას, რომ ხელმეორედ იბადებით სულიერად, მენტალურად. თქვენი განვითარების რაღაც მაღალ საფეხურებზე ადიხართ, თუმცა მტკივნეულია. ყოველი განსაცდელი ჩვენ გვზრდის სულიერად, გესმით, და მენტალურად ვიზრდებით. სულ მაღალ საფეხურებზე ადივართ ყოველი განსაცდელის დროს. მაგრამ რა ხდება, იცით, ამ განსაცდელიდან ჩვენ უნდა გამოვიტანოთ საჩვენოდ, სასარგებლო რაღაცა. თორე თუ განსაცდელი მოხდა და თუ დავივიწყეთ ეს ყველაფერი და ისე იგივე გავიმეორეთ, მაშინ ამას არ ექნება ის შედეგი. აქედან თქვენ უნდა გამოიტანოთ რაღაცა, აი პლუსი, რაღაც სათქვენო, რაც თქვენ წაგადგებათ მომავალში, რომ აღარ შეგეშალოთ, გესმით, აი ადამიანში რამე არ შეგეშალოთ და რაღაცა. მოდით ვნახოთ აბა ეხლა რამდენად თქვენი იყო ეს ურთიერთობა, ნუ რაღაცა მომდის ესე სპონტანურად ეს შეკითხები. რამდენად თქვენი იყო ეს ურთიერთობა, არიყო თქვენი ჩემოკარგო პიროვნება, რომელიც ჩანს აი აქ ხიბლში, რომელთანაც თქვენ ქონდათ ურთიერთობა. ეს პიროვნება თვითონ განსაცდელშია და ეს თვითონ მიხვდება. ეს თქვენი ის არ არის საკითხი და თქვენ ვერც გაზრდიდით ამ პიროვნებას, თქვენ ჭკუაზე ვერ გამოზრდიდით. ამას თავისი ბედი აქვს, თავისი ცხოვრებისეული ხაზი აქვს და ეს მიხედავს თავის თავს. თვითონ მიხვდება რაშიც უსვავს, რაშიც უშვებს შეცდომას. ძალიან მალე მიხვდება სხვადასხვაშორის, იმიტომ რომ ფეხქვეშ ეცლება ნიადაგი აი ამ პიროვნებას. ძალიან კარგ დროს ირღვევა თქვენი ურთიერთობა, იმიტომ რომ აი ეს მისი რღვევა ხო, ცხოვრებისეული რაღაც საკითხების და აი ფეხქვეშ რო ეცლება ნიადაგი, ეს თქვენზედაც ძალიან აისახებოდა, ძალიან, როგორც ბიოენერგეტიკული თვალსაზრისით და რა თქმა უნდა სულიერად, მენტალურად, ყველანაირად აისახებოდა თქვენზე. როგორ გრძნობთ თავს თქვენ ეხლა? თქვენ ეხლა გრძნობთ თავს, ნუ აი ასეთნაირად სიყვარულის
ეს ენერგია და მიწიერი ენერგია ცეცხლოვანი და ეს გული როგორ გითხრათ ემოციები და ეს ცეცხლოვანი ენერგიები ვნებები ერთმანეთს ებრძვის თქვენში და იცით რა არის გინდათ რომ რაღაც თითქოს ეს ყველაფერი ისე ვისე გაგრძელდეს მაგრამ არა და არა სამყარო მოინდომა თქვენი გათიშვა რამდენადაც სამყარო თქვენ გიფრთხილდებათ ამ ადამიანისგან ამ ადამიანს თვითონ მიხედავ სამყარო როგორც საჭიროა ისე მოდით ვნახოთ რა მოგიტანათ თქვენ ამ ურთიერთობამ რა მოგიტანათ მე მგონი ხედავთ რაც მოგიტანათ ხო მოგიტანათ ღალატი სიცრუე ორპირობა ადამიანს რო უყურებ რო ენდობი მას და ამ დროს ის სხვა რამეს ფიქრობს ხო გულში ეს ცოტა არ იყოს საწყენია მთელი გულით რო ხარ მასთან და ამ დროს ის სხვა რამეს ფიქრობს ძალიან ცუდია ნუ აი მოკლედ აი ასე გრძნობთ თქვენ ამ ურთიერთობაში თავს ეხლა აქ რა შემიძლია ვთქვა კიდევ ეს რაც შეიძლება პირველი ვარიანტის ეს პირადი საკითხების სფერო აი ასე გრძნობთ თავს თქვენ ეხლა და მოდით ისე მომავალში მოკლედ ძალიან ისე მომავალი როგორი იქნება თქვენი და როგორი გრძნობთ თავს მომავალში. აბა ნახოთ, ეს კი ამაზე ცალკე ჩავწერ ვიდეოს. როგორი გრძნობთ თავს მომავალში. ნუ მომავალი ეხლა ასეთი რაღაცაა, რომ თქვენ აი ეს ამბავი ყოველად არ გაივლის თქვენი ცხოვრებიდან. თქვენ რამდენადმე შენელებას გამოიწვევს ეს თქვენი ცხოვრებისეული გზის ნაბიჯების შენელებას რამდენადაც ეს იმოქმედებს თქვენს განწყობაზე, თქვენს ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე. მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს, მაგრამ ნელა და აი ესეთნაირად შენელებულად. ეს არის უფრო თვითშეცნობის არგანი, რომ ადამიანის საკუთარ თავს გაუგებს რაღაცნაირად, ბევრ რაღაცას აღმოაჩენს, იცით? და აი ამ აღმოჩენაში გეხმარებათ სწორედ აი ეს განსასწრები, რომელიც თქვენ გადაგხდათ, ან და ეხლა ხართ უკვე აი ამ სიტუაციაში. კარგით, ეს იყო პირველი ვარიანტის, როგორ გრძნობთ თავს პირველი ვარიანტი პირად ურთიერთობის სფეროში. ნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, როგორ გრძნობთ თავს ამ სფეროში თქვენი ფინანსური მიმართულებით. როგორ გრძნობთ ფინანსების სფეროში თავს? აბა ნახოთ. ისიც რა საერთოდ როგორც ყოველთვის ძალიან ხშირად, ესე იგი პირადი ურთიერთობების პრობლემა ყოველთვის აისახება ხოლმე ადამიანის საქმიანობაზე. არ არსებობს ესე იგი მისი განწყობა, მისი ფიქრები უფრო არის დადგმული და ვეღარ ფიქრობს უკვე იმ ფინანსურ საქმიანობაზე და ამ დროს ზარალდება ფინანსური თქვენი სფერო. ნახოთ ახლა აი ამ ახლა როგორ გრძნობთ თავს აი თქვენ ჩახართ რაღაც გამოცდილების მიღების რაღაცა პროცესში. სტრესი, კი ბატონო, სტრესი გაქვთ მიღებული ნამდვილად. სტრესში იმყოფებით. და აი მთლიანად გამორთული ხართ თქვენი საქმიანობიდან. რასაც აკეთებთ, იცით საქმეს, აი სულ რაღაც აი იმ პიროვნებაზე ფიქრობთ, იმ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, კონკრეტულ ურთიერთობაზე ფიქრობთ. აი აზრები მიდის სულ იქით. ნახოთ, აბა ეს დასასრულს როგორ ხედავს? აბა აი ამ სიტუაციის დასასრული მაინტერესებს. ამ სიტუაციის დასასრული თუ თქვენ არ მოინდომეთ, ამ სიტუაციის დასასრული თვითონ ეს არ დასრულდება. გაგრძელდება კიდევ დიდხანს და დაგადგებათ დიდ ტვირთივით, ესმით ტვირთივით, რომელიც მიმართულებას მოგცემთ. ცუდ მიმართულებას სხვათაშორის და უფრო ქვევით დახვალთ, აი რო იტყვიან ნოლს ქვევით. ეს აისახება როგორც თქვენს ემოციურ მდგომარეობაზეც, აგრეთვე თქვენს ფინანსებზეც აისახება, გესმით? აი ეს თქვენი ემოციური მდგომარეობა და ეს საიდან გამომდინარეობს ეს ემოციური მდგომარეობა? თქვენი პირადული სფეროდან, გესმით? სადაც გადაჭარბებულად
რაღაც გადაჭარბებულად ფიქრობთ, გადაჭარბებულად განიცდით და მე როგორც გითხარით, ეს არ არის თქვენი ბედი. გესმით? არ არის თქვენი ბედი. აი ესე. ხო, ესე იგი, უნდა გამოგვიდოთ თქვენ აი ამ სიტუაციიდან, აუცილებლად უნდა დააღწიოთ თავი. და ვნახოთ ახლა ჩვენ როგორ ამ ფინანსურ საკითხებზე ვსაუბრობთ. ფინანსური საკითხები. როგორ განვითარდება სიტუაცია თქვენ ფინანსურ სფეროში? აი ამ ფონზე რა ფონიც მიმდინარეობს თქვენს აი ამ პირად ცხოვრებაში, იმიტომ რომ აშკარად აისახება ეს თქვენ საქმიანობაზედაც. მადლობა ღმერთს. მადლობა ღმერთს, რომ გამოდიხართ თქვენ ამ სიტუაციიდან, იმიტომ რომ აი ღვთის მადლი. უნივერსალური ენერგიები ქშველიან შემოკარგოთ, ასუფთავებენ თქვენს ქვეცნობიერს, თქვენს აზრებს, თქვენს გონებას. რაღაცა აი თითქოს იხსნება თქვენს ცნობიერებაში, თქვენს გონებაში, რაღაც თითქოს თვალები გეხილებათ რაღაც ფართოდ და უფრო იგებთ, რომ აი სად იმყოფებით, რა ხდება თქვენს თავს. გესმით? ეს ძალიან ლოგიკურია. სწორედ აი სწორი დრო არის, გესმით? თქვენთვის ძალიან ისე მოსწრებული დრო არის, რომ უკვე დროა რომ გამოერკვეთ. გამოერკვეთ და გამოიხედოთ თვალებში, რომ აი სიტუაცია თქვენ უბრალოდ უკან მიგაქანებდათ აი აქამდე. ხომ გესმით? ხო, ეს რაც შეეხება კარიერას, ფინანსებს და ხო, კარიერას და ფინანსებს და პირად ურთიერთობას. შემდეგ როგორ ხედავთ თქვენ ტარო, როგორ გზნობთ თავს ჯანმრთელობის მხრივ? ნახოთ, აბა, შეიძლება ადამიანს ეგონოს, რომ ჯანმრთელად არის. მაგრამ ტარო ეუბნება სხვა რამეს. აფრთხილებს, რომ აი ამ საკითხს მიხედოს. ნახოთ, აბა, აქ უკვე დაგჭირდება ჩვენ რაიდერი. რა გაფრთხილებები აქვს რაიდერს თქვენთვის? აროს, აბა, ნახოთ, რა გაფრთხილება. რა პრობლემა შეიძლება გქონდეთ თქვენ ჯანმრთელობის და რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? აბა, ნახოთ. რა პრობლემა უნდა გქონდეთ თქვენ და რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? სხვათაშორის აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია, ჩემოკარგებო. რაღაც ფარული პროცესები მიმდინარეობს თქვენს ორგანიზმში და ამას მიაქციეთ ყურადღება. სისტემური რღვევა და იცით რა არის, ნერვიული ფონი, საერთოდ ემოციური ფონი ზოგადად შლის იმუნიტეტს. წყობიდან გამოყავს ორგანიზმი, გესმით? და რაც უფრო მეტად შეუძლია ადამიანს დარდი და ჩაღრმავება, მით უფრო მეტად უწყობს ხელს, რომ ეს იმუნიტეტი განადგურდეს, ხო? და ამიტომ მოდით რა, ნუ დაუშვებთ თქვენ ამდენი ნერვიულობით, ამდენი ფიქრებით, ამდენი სევდით და დეპრესიით ჩვენი ორგანიზმის დაშლა და განადგურებას. ამიტომ გაწონასწორდით, შეინარჩუნეთ წონასწორობა და ეცადეთ, რომ ან ეკლესიური გახდით, ან მედიტაციები გააკეთეთ, მოკლედ აი ყველაფერს მიმართეთ, რომ თქვენი სულიერი სიმშვიდე მოიპოვოთ, სულიერი სიმშვიდე. და ეს დეპრესია და ეს ფიქრები აკონტროლოთ. უარყოფითი ფიქრები აკონტროლეთ. უარყოფითი ფიქრები არის ყველაფრის, ყველა მძიმე დაავადების აი როიტყვიან ფესვი, თესლი და ასე შემდეგ. ჩვენს ტვინში იბადება ყველა დაავადების აი რაღაცა ჩანასახი, ჩვენს აზროვნებაში ჩნდება ყველა დაავადების ჩანასახი. ჩვენი აზროვნებიდან იბადება ყველა ის აზრი, ყველა ის ფიქრები, რომელიც ამა თუ იმ დაავადების წარმოშობას უწყობს ხელს. როგორც არის ართრიტი, ართროზი, პოდაგრა, გულის დაავადებები, იშემიური დაავადებები, ათეროსკლეროზი, ეს ყველაფერი ჩვენი აზროვნებიდან ხდება. ჩვენი აზროვნებიდან. აი მაგალითად ის ყურის დაავადება, ყურების, მაგალითად ყურებში სმენა რო დააკლდებათ და ყურებში აი შიშინ რო ისმის ხოლმე ხმაური. ეს არის, იცით რისი შედეგი, როცა ადამიანს არ უნდა სიმართლის გაგება. ხედულობა რო აკლდება ადამიანს, მაგალითად გლაუკომა. ეს არის იმის შედეგი, რომ
ადამიანს არ უნდა რეალობის დანახვა. გულის დაავადებები ემართება ადამიანს, რომელსაც სიყვარულის დეფიციტი გააჩნია და არის ნერვიული, აგრესიული, შურისმაძიებელი. ბოღმიანი ადამიანი. კიდევ, აი თვითონ ბოღმა, რასაც ნიშნავს ბოღმა, პატივმოყვარეობა, ბოღმა, შურისძიება, ხო? აი ეს არის პირდაპირ სიმსივნური დაავადებების წარმომშობი აზრები. ეს არის ბომბი, რომელიც ხელს უწყობს უმძიმესი დაავადებების წარმოშობას. ამიტომ გეშინოდეთ ხალხო, უარყოფითი აზრების, განდევნეთ, გაფანტეთ, როგორც ქარი ფანტავს ნისლს. აი ისე გაფანტეთ თქვენგან აი ეს უარყოფითი აზრები, რომ არ დაიავადმყოფოთ თავი. ამ შემთხვევაში ჩანს პიროვნება, რომელსაც, როგორც გამოჩნდა პირველ ვარიანტში, პირადი საკითხები აქვს საკმაოდ მძიმე და ამ პიროვნების განცდებით საკმაოდ მძიმე ჩანს. ამ პიროვნებამ უნდა გაინთავისუფლოს საკუთარი თავი აი ამ ძალიან წვავე ფიქრებისგან. წინააღმდეგ შემთხვევაში მისი ორგანიზმის იმუნიტეტი ძალიან დასუსტდება, უკვე დაწყებულია ეს პროცესი. გაითვალისწინეთ, ეს მიიღეთ როგორც გაფრთხილება ტაროსგან. ეხლა ვნახოთ ჩვენ როგორ გცნობთ თავს თქვენ აი ამ სიტუაციაში, რასაც თქვენ გეგმავთ. რას გეგმავთ, არ ვიცით, ხო? აბა ვნახოთ, რას გეგმავთ თქვენ. რას გეგმავთ? და აი თქვენი ჩანაფიქრი მაინტერესებს უბრალოდ. თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი მყოფებით ილუზიებში. აქ ისეთი არკანი ამოვიდა, რომ თქვენ აი რაც გამოჩნდა პირად სფეროში, კარიერაში, ბიზნესში, არ ჩანს აი ის მოქმედებები, რაც შეესაბამება ამას. თქვენ ხართ ილუზიაში, ილუზიებში იმყოფებით, ჩემო კარგო. თქვენი სურვილია ეს მხოლოდ, რომ აი ასე იყოთ. და ამისათვის კი საჭიროა ყველაფერი ის გაითვალისწინოთ, რაც გითხარით. მეტი აქტივობა და გამოდით აი ამ ნეგატივისგან. აი ნახეთ. აგრეთვე სამყაროსთან უნდა დადგეთ ახლოს. უნდა მიიღოთ ეს სპაზმიური მდგომარეობა უნდა განდევნოთ თქვენგან, სპაზმიური მდგომარეობა უნდა მოიშოროთ. სპაზმიური მდგომარეობას ქმნის ნერვიულობა, სხვა არაფერი, ნერვიულობა. და ამიტომ ეს ნერვიულობა, ეს ნერვები, ეს ნეგატიური აზრები მოიშორეთ თქვენი გონებიდან. თქვათ, რაც არ გამოდის, იმას ნუ გარეპოტინებით და გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან და დაიწყეთ ახალი ცხოვრება. და მიიღეთ ყველაფერი, კარგი მოდის თქვენკენ. და ეს უნდა მიიღოთ. და ეს გჭირდებათ, როგორც თქვენი სულის და ხორცის მკურნალი ენერგიები. აი ეს გჭირდებათ თქვენ, რომ იცოცხლოთ უბრალოდ. გესმით? თქვენი სიცოცხლისთვის გჭირდებათ აი ეს ენერგიები. და თქვენ რომ იცოცხლოთ, საჭიროა ამისათვის განთავისუფლდეთ აი ამ ძალიან ისეთი მწველი ნეგატიური ფიქრებისგან, რაც მოდის თქვენი პირადი ურთიერთობების სფეროდან. კარგით, ახლა დავამთავროთ ეს პირველი ვარიანტის თემა, ხო? ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ნახოთ, აბა როგორ ხედავს მეორე ვარიანტს. მოშოცენ დარო. ციგ როგორ გზნობთ თავს სხვადასხვა სფეროებში. აბა ნახოთ. როგორ გზნობთ თავს. პირადი ურთიერთობის სფერო ნახოთ. ახლა ამ ეტაპზე ბედნიერად ხედავთ. მოშოცენ დარო. ბედნიერად გზნობთ თავს. თქვენზე ბედნიერი არ მიგაჩნიათ ვინმე რო იყოს, იმდენად კარგად გზნობთ თავს. აბა ნახოთ. აცნობიერებთ ამას ყველაფერს, კი ბატონო, ძალიან კარგია, მესამე თვალით ჩართულია. აბა ნახოთ. და შემდეგ რა მოყვება ამას? რა მოყვება? ხიბლი. ხიბლი, გონების დაბინძურება. ქაოსი, გადაღლა, გამოფიტვა. და ამოვიდა არაფერი. ეს უკვე კარგია, არაფერი. თქვენ უკვე მიდიხართ ისეთ კონდიციამდე მიდიხართ, როცა ყველაფერი მთავრდება, აი როგორც დაფორმატებული კომპიუტერი,
და თქვენ შეგიძლიათ რომ დაიწყოთ რაღაცა ახლიდან, ჩანერგვა თქვენ ცხოვრებაში. ახალი გზები, ახალი მისწრაფებები, ახალი მიზნები, ახალი გეგმები. თქვენ გაქვთ აი ამისი საშუალება, აი ამ არკანის საშუალებით. ეხლა რა შემიძლია თქვა ამ პირადი ურთიერთობის სფეროდან, რომ ეს არის მხოლოდ რაღაც დროებითი ბედნიერება. მოდით აბა შევეკითხოთ ტარო რაიდერს, როგორ ხედავს ამ თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას, როგორ ხედავს. საუბრობთ მეორე ვარიანტზე და საუბრობთ ასეთ თემაზე, როგორ გრძნობთ თავს სხვადასხვა სფეროში, ცხოვრებისეულ სფეროებზე საუბარი. პირადი ურთიერთობის სფერო, კარიერა, ბიზნესი, სამსახური, ფინანსები, ჯანმრთელობა და ასე შემდეგ. ნახოთ, როგორ ხედავს რაიდერი ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავთ ამ ურთიერთობაში თქვენ რაიდერი. როგორ ხედავთ? ჩემო კარგო, რაიდერმაც დაადასტურა იგივე ინფორმაცია, რომ თქვენ აქ ამ ურთიერთობაში ხართ დროებით და რომ ეს კი არის ეხლა ლამაზი და ძალიან მომხიბლავი და მაცდური თქვენთვის, მაგრამ ამას მოყვება თქვენი სევ და თქვენი დარდი და ეცით რა არის ლოგიკურია. ლოგიკურია ნამდვილად, იმიტომ რომ იმდენად დიდ ბედნიერებაში იმყოფები და იმდენად თავდავიწყებაში იმყოფებით, რომ ამას აუცილებლად მოყვებოდა აი ასეთი გამოფიტვა და როიტყვენ დაკარგვა აი ამ ბედნიერების. სამყაროს დაუწერელი კანონები, ნუ გავიწყდებათ. წონასწორების პრინციპზე მუშაობს სამყარო. ძალიანაც რომ გადაიხრებით ხო, ის ინერციით წამოგიყვანთ აი აქეთკენ მინუსებისკენ. მინუსებში ხართ, მერე ინერციით მიდიხართ პლუსისკენ. ამიტომ შუალედური დაიჭირეთ, შუალედური. ზალატა ესერიძინას რომ ეძახიან რუსები, აი ესე ოქროს შუალედი დაიჭირეთ. არაფერში არ გინდათ ესე გაგიჟება, არც სიყვარულში და არც არაფერში და არც ფულში. შემდეგ გადავიდეთ აბა მეორე ვარიანტის, ალბათ გაინტერესებთ კი, მეორე ვარიანტის პირადი ურთიერთობების სფერო როგორ განვითარდება, ხო, გაინტერესებთ. ნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის. აცნობიერებთ ჩემო კარგო, რაღაცას თავარი არკანი ამოვიდა, შვიდიანი. შვიდიანი ნიშნავს საკუთარი თავის შეცნობა. ძალიან კარგია. აცნობიერებთ რაღაცას, რაც მოხდა ეს ყველაფერი. გადასარევია. თქვენს ნამდვილ სახეს დაინახავთ, რაც თავარია. გესმით, რასაც ადრე ვერ ხედავდით ამ ურთიერთობაში, გესმით? ამ ურთიერთობაში ყოფნის დროს თქვენი თავი ქონდა დაკარგული და რას აკეთებდით, რისთვის აკეთებდით და უფრო მისთვის აკეთებდით, ვიდრე თქვენთვის და როიტყვნ თქვენ თავი ქონდა დაკარგული. და ეხლა და ეხლა უფრო და უფრო უბრუნდებით თქვენ საკუთარ თავს, ნამდვილ სახეს. აი ეს არის თქვენი ნამდვილი სახე. აი ნახეთ, სუფთა ადამიანი, სუფთა სულის ადამიანი. ნახეთ, როგორ ანგელოზი ვიტიყურება ქედან, აი. შემდეგ, როგორ განვითარდება თქვენი პირადი ურთიერთობის სფერო? ეხლა რა არის აქ აღსანიშნავი, რომ იმისათვის რომ თქვენ რაღაცას მიაღწიოთ, ხო, იმისათვის რომ რაღაცას მიაღწიოთ, ამიტომ არის აუცილებელი მოქმედება, ქმედება უნდა იმოძრაოთ, არ უნდა დაეშვათ, არ უნდა ჩაეშვათ, არ უნდა მოდუნდეთ. არავითარ შემთხვევაში, მოდუნების შემთხვევაში ადამიანს ეცლება ნიადაგი, ავიწყდება ყველაფერი, როიტყვენ აი ბერდება, რაც არ ვარჯიშდება, ის კვდება. აი ეს დაიმახსოვრეთ. ამიტომ მოქმედება საჭირო ყველაფერში, პირადი ურთიერთობის განვითარებისთვისაც. თქვენ ხართ ადამიანი, ძალიან საინტერესო არკანი ამოვიდა მეორე ვარიანტთან დაკავშირებით. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ გემოს უგებს მიწიერ ამ სიამოვნებებს, ხო, მისთვის მაინც პრიორიტეტულია მენტალური მდგომარეობა, სულიერება. გესმით? სულიერება. არავიწყდება არც სულის განვითარება არავიწყდება. არის მიწიერი ცხოვრებით ცხოვრობს, მაგრამ ზრუნავს სულზედაც. ეს არის ჩემი საყვარელი არკანი.
შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ ეს უნიკალური ინფორმაციის მატარებელი არგანი. აი ეს ხართ თქვენ, რომელმაც გამოიარეთ მიწიერი სიამენი, ხორციელი სიამენი, მაგრამ არ გავიწყდებათ სულზე ზრუნვა. ხო, აი ესეთი იყო მეორე ვარიანტის პირადი ურთიერთობის სფერო. ეხლა გადავიდეთ ფინანსებზე, ნახოთ აბა ფინანსები. ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, ნახოთ. კარიერა, ბიზნესი. ეს თქვენი პირადი ურთიერთობის ეხლანდელი თქვენი პირადი ურთიერთობის საკითხები სხვადასხვაგვარად კარგად აისახება თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზე. ძალიან კარგად. შეიძლება, რა ვიცი, შეიძლება ერთ საქმეში მუშაობთ თქვენ და კონკრეტული პიროვნება. აი ნახეთ. ისე კარგად გზნობთ თავს, რომ აი ფინანსებიც კარგად გამოგდით, ეს ფინანსური მხარე და ეს გართობთ, მოკლედ ეს სიტუაცია ამ ეტაპზე ესე ჩანხართ. მაგრამ ხომ გახსოვთ პირად ურთიერთობაში რა ამოვიდა? ბოლოს გაფუჭება ცოტა ურთიერთობის, ხო? აი ზუსტად ისე აისახება აქაც ფინანსებზედაც. აი სტრესული თქვენი მდგომარეობა აისახება თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზედაც. მოდით ნახოთ აბა ტაროს რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. ტარო რაიდერს. ამი ძალიან მიყვარს უშო ძენ ტაროს არკანები, ისე მომწონს. ხო, ესე იგი ტარო რაიდერი რას გეუბნება დაბა? აი ნახეთ. ესე იგი ერთდროულად ფუჭდება პირად ურთიერთობაში და ფინანსებთან აი თქვენი საქმიანობა ერთდროულად ორივე სფეროში ერთდროულად ფუჭდება. გესმით რა ხდება? ესე იგი ნახეთ რა ხდება. სექსუალობის ენერგეტიკული არხი და ფინანსების ენერგეტიკული არხი არის გვერდიგვერდ. და როცა რომელიმე არხის მოქმედება და ფუნქციონირება ქვეითდება, ხო? ის აისახება მეორე იქვე მეზობელ არხზე. ეს იქნება შეიძლება სექსუალობის არხი, შეიძლება ფინანსური. გესმით? აი გვერდიგვერდ არიან მეზობლად. ამ შემთხვევაში ეს იგი ორივე ენერგეტიკულიც და სექსუალობის ენერგეტიკული არხებიც ერთდროულად როიტყვან გაჭირვებაში არიან. იყო პერიოდი, როცა კარგად ხართ და შემდეგ ორივეს ერთდროულად უფუჭდება მდგომარეობა. ამაზე დაფიქრება ღირს. ნამდვილად, აი ნახეთ. გაფრთხილებთ თქვენი ტარო. ესე იგი რაშია საქმე? რომელიღაცას თქვენ დაუთმეთ დიდი დრო, დიდი ყურადღება. შეეკითხეთ თქვენს თავს. სავარაუდოდ უფრო თქვენს სექსუალობას და თქვენს ვნებებს დაუთმეთ დიდი დრო, ხო? თქვენს ვნებებს რომ დაუთმეთ დიდი დრო და თქვენი ყურადღება, ანუ ენერგია მიმართეთ აი აქეთ სექსუალობისკენ და ხორციელი ვნებებისკენ, ეს ენერგია დააკლდა მეზობელ ენერგეტიკულ არხს, ანუ კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს, მატერიალური შემოსავლების არხს. ერთდროულად, ესე იგი, დაზარალდა ჯერ ეს სექსუალობის არხი და შემდეგ დაზარალდა მატერიალური აი ეს ენერგეტიკული არხი. ამიტომ ეს რა თქმა უნდა გამოსწორებადია და ისე ეს თქვენს ცნობიერებაში და თქვენს ტვინში უნდა დაამუშაოთ ეს ინფორმაცია და აწონდაწონოთ ყველაფერი, ძირფესვიანად დაამუშაოთ ეს თემა, რა გააკეთეთ, როგორ გააკეთეთ, რაში გადაამლაშეთ. გესმით, რაში გადაამლაშეთ? ზედმეტობა დაინახეთ, გესმით? ზედმეტობის დანახვა უნდა შეგეძლოთ. რაში მოგივიდათ ზედმეტობა? აი ის. და ის უნდა აღმოფხვრათ. მეტი აღარ გაიმეოროთ და ნელ-ნელა ეს დარეგულირდება, ეს ენერგეტიკული არხების მუშაობა და დაბალანსდება. ფაქტიურად აი სპაზმიური მდგომარეობა ენერგეტიკული არხების თუ არა დაავადება. როცა დაავადებული ენერგეტიკული არხი, მაშინ ის უგუღმატრიალებს, ხოლო როცა სპაზმიურია, მაშინ შეჭმუხნულია და საერთოდ ის ვერ უშვებს კოსმიურ ენერგიას.
ასე რომ არ უნდა იყოს დაავადებული გესმით, უნდა იზრუნოთ რომ გამოჯანმრთელდეს თქვენი მენტალური მდგომარეობა. ხო, ამაზე უამრავი სტატია Google-ში. დაგუგლეთ ინტერნეტში უფრო სწორად, დაგუგლეთ, წაიკითხეთ, გაიცანით ამ ინფორმაციას. და შემდეგ ახლა ჯანმრთელობის სფერო, როგორ ხედავთ აბა ჯანმრთელობაში? ჯანმრთელობის მიმართულებით როგორ ხედავთ? მეორე ვარიანტზე ვსაუბრობ და როგორ გამიგწევდა, ნახევარი საათია ვლაპარაკობ. ჯანმრთელობის თემა, აბა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა ჯანმრთელობის სფეროში. ჯანმრთელობა, ნუ მოგზაურობა. მოგზაურობა, აი ამ რაღაც მიწიერ სამყაროში დაბკოლებებით, უსიამოვნებებით, აი ამოვიდას უცეცხლის ენერგიები, ცეცხლოვანი ენერგიები ამოდის და ეს ცეცხლოვანი ენერგიები ფიტავს ადამიანის ორგანიზმს. აბა სადამდე მიდის? თქვენი ანგელოზი, ფარველი ანგელოზი გეუბნებათ, წამომყევი შვილო მე, გეყოფა, გეყოფა, გეუბნებათ, მაგრამ რა გააკეთოს? მე მაინც ხმა მოიღოს თქვენ თვითონ. თქვენ თვითონ და მიაქციოთ ყურადღება თქვენს ქვეცნობიერს გესმით, რომ აი აუცილებლად რაღაცა მომენტში თქვენ კარნახობთ თქვენი ქვეცნობიერი, რომ გეყოფა და დაუჯერეთ მას. გესმით? როცა გეტყვით თქვენი მე, რომ გეყოფა, ეს უკვე ზედმეტი გამოგდის, ეს საქმიანობა, თქვენ უნდა გაჩერდეთ მათ. ვინც თამაშიდან გადის დროულად, ის არის მოგებული. ხო, აი ესე, ესეთნაირად. აი ეს იყო ორ ვარიანტად ჩვენი პროგნოზი, ჩვენი ინფორმაცია. ორი სახის ტარო გაიშალა თქვენთვის და ვისაუბრე როგორ გრძნობთ თავს სხვადასხვა სფეროში. განვიხილეთ თქვენი პირადი სფეროები, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა და ზოგადად ვისაუბრეთ ყველაფერზე. გმადლობთ რომ მიყურებთ, გმადლობთ რომ მისმენთ, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი და ვინც ეხლა იწერთ ჩემს არხს, მათაც მადლობა. ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ, 599577343. გაიშლება თქვენთვის ტარო და ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებთ. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. თქვენსავე შეკითხვებზე. Ну, რა თქმა უნდა, მეც დავუსვავ შეკითხვებს და აი ასეთნაირად ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამაზე უკვე პირადად მოგახსენებთ. ტაროს გაშლა უფასოდ არ შეიძლება, შემოკარგებო. შეიძლება გესაუბროთ უფასოდ, მაგრამ ტაროს გაშლა უფასოდ არ შეიძლება. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, შემოკარგებო, წარმატებული ცხოვრება ქონოდეთ და ღვთისმსახურება ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.